smoke a summer beat. Where the smoke a summer beat. Mariam, ჩემი პომადები და რაღაცები მოიპარა და რაღაცებს თამაშობს. ესა? ესენი დიდების არის. ესე იგი, ახლა უნდა გავემზადოთ და დღეს უნდა წავიდეთ საბაგიროზე, იმიტომ რომ გარეთ არის ძალიან მაგარი ამინდი. ხადედი. საბაგიროზე არ წამეკანო. რატო? მაღლაც ლოკატაობდა. ესა? ხა. ესე იგი, თმა ვერ გავისწარე, იმიტომ რომ არ ვიცი, დენი ჩაფრა რატომღაც. კიდე კაი გუშინ გავისწარე, რომ დავიბანე, ხარა? სანგი ჯივით მექნებოდა. გარეთ არის ძალიან კარგი ამინდი. მზე არის, რაც თავარია და არ წვიმს. აი, ესეთი ამინდია. ოი, პალუკი! რა? დასვი. ანდრო დავდო, კარგად ვერ გამოჩნდებით. ეხლა უნდა ჩავიცვათ და წავიდეთ, იცი? და გადავიღოთ პატარა ბლოკი, კაი? გამარჯობა. ესა, ეს არის მეს პუპა. რა არის? მეს პუპა. ა, კიდე ეს არის შოუ მე პუმას. ა, ფანქარებია. აი, ეს პატარა ფანქარია, დიდი ფანქარიასთან ესა. ჩემი დედა კოსტიც დომდოდა ეგა. ეს კაკია. და ეს დედა იყიდა მაღაზიაში. ეს ალკე ბლოგსი თხოს მეგონ. მარიამ. საფოგიროზე. აი, ახლა უნდა ამოვიდეთ. ამიტომ. მე გულად გინდა. ამა. მაშინ მე და мама ავალთ. ანდრე. ეფს. წამო. ჩამოვიდეთ ხო მა? აი ნახე. კი, ფრანი ხო უნდა გაუშვათე? მოიხედეთ იკო. ნახე მა, ბუნებას შევდივართ ალამაზიაში. აბა დავინა. ნახე ის საქანელები გუშინ რომ ნახეთე. და? ნახე რამდენი ყოველდღე და ყოველდღე ეტერნალ. უკან არაფერი არ ჩემს. ნახე გუშინ ნახ ვიყავით დაბლა. ის არის. ორი მოდის, დაითვალე, მიდი. ნახე გუშინ ნახ დავდივით. აფსოს. აი, ხო ვიყავით გუშინ რომ ამოვედით და დაბლა. ახლა მაგლიდან და დავინახოთ.
ფლოტირადი, მოგეწანა ხო? კაია. ლამაზია? ეგრაც ადის აი თავის ფლატავი დოდი აუთმეთით. ხო, მანქანით. ძა არის. მოკაზია ესენი და კიდე საბოგირო. უი. რა ვთქვი, მოგეწანა? კი, უი. ეს მომენტი. საბაგირო რითაც ამოვედით და? ეკრა. აი, ეკრიალებს მაღაზია და დი საბაგირო და. მიხდი? ქიუა ღია არის საბაგირო. უი, ეს არ ვიცით. და რა მაგარია დედიკო. უი, უი. არია. მაგლა, დე, შენ მაგლა იყურე. აი დაათვალიერე და მაგლა რაღაცეებს. კაი? აქ იაროც და ქარიათო. არა, მაიც მაგარია მე. აბა მოიხედეთ სამივე. მარიამ. დე. დაბლაი ყურება, საინტერესოს დაფარა ხდებ. მადი. ნახე. ნახე, მა რა სილამაზი. ნახე. დავარც და იმიტომაც რომ თებში მივიდივართ, მა. თებში მივიდივართ, უნდა ვიკატაოთ აი მე. მე რამ სიმაღლეზეა ვიყავ. ტელეფონი არ გაგიყვეთ. მარია. მაგრამ შენ მაგაი ხომ არ? აი და ისრიალო თქვენ ხელოვნურად არის მოჭრილი სავარაუდოდ ეს გორები. ხო, ეთყობა. სიწყნარეა ხო? შეიძლება რამე მინუსი. გია მოიხედეთ. მარიამ. ნახირა ლამაზი ხია, ნუ კი. აბა. ხო, წეღარ მაგასოპორავდი. დე, მოგწონს? ვიმე, ძემი თქოვლება, ღელები როგორ დაიჭი.
და ნახე ქარი რო გადმოხურა ეხლა უფრო კაი გამოვა. მოიხედეთ აბა. ერთი მოიხედე დედიკა. მარია. ნახე აქ რა მაქვს. ე ნახე სადამ მოვედით გოგო. აუ დუბლები რო არის. კი აი ნახე 2250 მეტრზე ვართ. 2250. მაგრამ იგი უკვე დაფიქრდა, მაგრამ დიდი და ფიქრდა. ნახე სად ვართ. ეიკო. მოგადავითე დოთაბა. აუ გიორ თარაკაია ძალიან რო არ ცივა. ეძინე ლა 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 ხო აქცივა მა ეს კარგად დავაფარათ ალთ ახლა და აი ქნა იკატავს მამიკომ და მე ჩავიდეთ დაბლაკ. აი კი უნდა დაჭდეს ამაზე. აი აქ საკატავები რო არის. ახე სად არის მამიკო ასული? ყორე. კიო? არა, აი ქალი საკატავები და იქ.
აი იმაზე მაღლა რო საკატაოები. ოი ეს პალამი ეს. აბა გამა გავადი და ერთ წეთ და ჩეთე. ეგ მოეწონა და იმიტომ და ხო. კაფშონი. მოვიდა. აიო. მაგარი იყო ძა. ნერვიულო, დარგად მოვარდეს მამიკა. გოგო, რიანი გაცვირი, მო. ჩამოდა მე. კია? კიარ დამსვას კანზე. ადექიო და ისე იარეო. ძალიან მაგარი. სტრაფია? ხო. წავედი. წავედი, მოიხედე. ვა, ნახე რა მაგარია. წავედი. ვაუ! აუ,
კიო კარგად დაიჭირე. მოიხედეთ. ნახე რა მაგარია, მამიკო. აქედან არციო, ხო. მართალი ხარში. ეება. დე, თარო ჭამს გამწარებ. ნახე მამი რა. კიო მოიხედეთ. აუ რა кайია რა, აი ამას. ნახე იქ რგვალი ისროა რაღაც აუზი მეკი. ხო, ხო არის ეს დასტარი. ხა? ხელოვნურად ხო ეცო. და გზა მიდის და იქნებ მივიდეთ რაღაცნაირად. ნახოთ ლუკაზე რა თქვა არის ხა? აუ აქედა რა кайია, ქარი ვაფშე არ არის, ან მზეა გავთვი. ეცლავნა ნუკენ, ნუკენია რა მარიკუნა. იკატავს საქანელებზე. საქანელებზე და ფრანი ვიყიდეთ და უნდა გაუშვას, ხო? ეგრე. ო გამაგარია ისე მაგრასებს რა. გამაგარია რა. მარიამ. გამაგარია ხარ და. ხო. მარიამ. ვაი. ვი გენაჩელი მაგაგის მარიცი უცხოვრება. დარერერერაია. ალას ფერი შეეცვალა უბრალოდ. რა არის ნეტა ეს? ალბათონო რო გაიზდები, მე ამ ვიდეოს ნახავ, მა. ჩემი ცხოვრება ამაზე ერთი საფიქრალი და სადარდებელი აქვს საქანელები და თამაში. როგორი ღიმება ეს ვაიმუნი. შემიც ხო ჩავალთ ახლა მა და იქანავე და ითამაშე რამდენიც კი. დე, ფოტოც რა მოჭრექთ ხო? აი ნახე რა მო. გურე დედიკოს. თან ზეკვიყოს და ლამაზია. დე, მოიხედეთ ხო? აი ეს ხელოვნურად მოჭრილია ეს თელი თაი. მარიამ გიომი. ჯოიდი. დედა იძინა თუ გეძინავა, დედიკო. ალა. მაკარია, მაკარი. და დაწვა. ძმი ხუთი მათა და იძინიც და ხაი. აი მარტო ჩაეხუტა. აია. ჩირა არ არის სანდო თორე ძლიერი კარი ფაი გაფიჩე მე some kind of butterfly baby you give me feel that you whip up my appetite don't leave me here and dry baby that's not
just gently when the rain, you're some kind of butterfly. Baby, you give me midnight eyes. You whip up my appetite. Don't leave me high and dry. Hai, Cire. Tak nak minta. Hi. Kau ingat saya ni baik, kak? خال شنید؟ دک ای قخوا ایک مغلر واو دی چه بگی رازه دادیکا دادیکا نه دادیکا دمه اوید شخصی دیابت آمودی دهی خطر نه آماده. تیل آماده؟ دریق آخه؟ آمیش تا به تبدیل دکا. آگهی ترافیک.